მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. მე მინდა გითხრათ რომ 1 ოქტომბრის შემდეგ საქართველოში 92 ადამიანი გახდა უმუშევარი დამატებით. 92 სამუშაო ადგილი დაიკარგა. Ამ პროგრამის ფარგლებში რაზეც მე ჩემი თხოვნით პროკურატურა მომიწვია, იმიტომ რომ რიგით ჩვენს სოცაგენტებს, რომლებიც მუშაობდნენ მასობრივად დაკითხეს და მე უთხარი მათ რომ ჯობია მე დამკითხეთ, დაანებეთ თავი რიგით სოცაგენტებს, რომლებიც შევიდნენ 600,000 ოჯახში და აღწერეს 600,000 ოჯახი და შეადგინეს ანკეტები. ეს ანკეტები ჩვენ დროს დავასრულეთ და ხალხი რა თქმა უნდა არჩევნების მერე ელოდებოდა რომ მათზე იზრუნებდა სახელმწიფო ქვეყანაში. Არავინ არ ფიქრობს დასაქმებაზე. Არცერთი ახალი სამუშაო ადგილი არ შექმნილა. ერთ-ერთი რაც გაკეთდა, საკუთარ ნათესავებს, საკუთარ მეზობლებს, საკუთარ ოჯახის წევრები მოაწყეს. იმ თვილ და რბილ კაბინეტებში, რომლებიც ჩვენ ავაშენე თავის დროზე, სხვა მხრივ, ჩვეულებრივ ქართულ ხალხზე არავინ არ ფიქრობს და ამ ქვეყნის ხალხის დასაქმებაზე არავინ არ ფიქრობს. საქართველოში არათუ არ შეიქმნა ახალი სამუშაო ადგილები, 92,000 უმუშევარი მეტია საქართველოში. ამიტომ მე ამაყად შევდივარ ჩვენს მიერ აშენებულ ახალ იუსტიციის შენობაში. რა თქმა უნდა, იქ ბევრი არის ჯერ კიდევ ძველი კადრები და რა თქმა უნდა, ისინი ძალიან უფრო მდგომარეობაში არიან, მაგრამ ძალიან ბევრია ნათესავები, მეგობრები, დღევანდელი თავის ნათესავები, ჩვეულებრივი ხალხი უმუშევარია, მათ უჭირთ და მათზე არავინ არ ფიქრობს. Თუ გონია ივანიშვილს რომ ის დაპირება რომელიც დადოდა თქვა რომ ნოემბერში მესამედ მოიყვანდა ამით დააკმაყოფილებს უამრავ გაჭირვებულ ადამიანს მათ შორის ქუთაისში და ამით დაუბალანსებს იმ ვალდებულების არშესრულებას რომლითაც იგი უკვე ცნობილია. კი ბატონო, მე დიდი სიამონებით არ დამეზარება შევალ და დავათვალიერებ ჩვენს მიერ აშენებულ ამ მშვენიერ შენობებს სადაც სამწუხაროდ მოკალათდნენ დევანდელი რეჟიმის ნათესავები და ოჯახის წევრები. დიდი მადლობა. პოლიტიკურ ტერორს, რომელსაც ეწევა ბატონი ბიძინა ივანიშვილი. მოდი გადაგიგე რა. მოდი. აბა იგე. ხელმოწერის გამოგიგზავნა. Thank you.